Ciao Guzlia. Ok, გამარჯობა. მოგესალმებათ. ვარსკვლავური დუეტის წამყვანები და ასევე რესპონდენტები. სუმედოდა რომ ეს წერო და ხელში და ეს. ვინ მიესალმებით? მარიამ შენგელია და ნოცა თაფურიას. ესე იგი საგნიშნოთ რომ ვიმყოფებთ ულამაზეს ადგილას. ძალიან ულამაზ ადგილას შატომების ქალაქში. ახო და ძალიან თბილისთან ძალიან ახლოს მდებარეობს და შეგიძლიათ მოგზანდეთ და ეწვიოთ ულამაზეს გარემოს. ეს რეკლამა მარიამს. კონკრეტულად მარიამს რეკლამა. ხო და ჩვენ ახლა ერთმანეთს უნდა დავუსვათ. ცხოვრებაში არ დაგვიშვამს ერთმანეთისთვის კითხვები. არ საერთოდ უსაფრთხო. მიხედავთ იმისა, რომ ნუ ჩვენ თამაშობთ იმას, რა ქვია, ბლიც ინტერვიუს ჩვენთვის. ანუ აღარ ბლიც ინტერვიუ გაჩემებული ერთი და იგივე და ეკვე წინასწარ ვიცით რას ვუპასუხებთ ხოლმე. ეგრეზიანდები. მაგრამ ესეთი კითხვები მგონია რომ არ არის. ერთმანეთისთვის და უნდა ვიყოთ ძალიან გულწრფელები. მე დავიწყე. მერც სულ მაგ დავიწყე. დავიწყოთ. აი, ესე შეიძლება რა თქმა უნდა. კაი, შენ დაიწყე. არა, მოდი ხარ გამოდის და შე ჩანდა. წყარტო. კი, მიზარდი. კაი. იმიტომ რომ ესე შეგისვამ და მაინც შეგაყურებ ცენტრში. სათხარ. ნერვები. კითხვა პირველი. მიიჩნევა რომ გოგოების დუეტი არ არის მომგებიანი. მაგრამ იმდენად რადიკალურად განსხვავებული ხმის ტემპრი გვაქვს რომ ერთმანეთს ძალიან უხვდა. ხო. მე თქვა. ზედად მე კაცის როლს ვუსრულებ. იმიტომაც მოუხდა. კი, კი. გახსოვს როგორ გაჩნდა ჩვენი დუეტის შექმნის იდეა? კი, მახსოვს დუეტის შექმნის იდეა, იყო მანქანაში ვიჯექით, მივდიოდით საცობში ვიყავით და რატომღაც უცებ დიღომში. გადაწყვიტეთ რომ მანქანა გადაგვიყენებინა. მარიამის იდეა იყო სხვათა შორის, იმიტომ რომ შენი იდეა იყო, ჩემო კარგო, იმიტომ რომ რაღაც სიმღერას უსმენდით. Like a river. ხა, ნუ მაგრამ ძალიან ტრენდი იყო TikTok-ზე და გადაწყვეტით რომ TikToker-ებიც გამხდარიყავით, რაც ძალიან ისეთი არის ჩვენთვის უხერხული, მაგრამ რა ვქნათ, ახლა ეგ არის 21. ეგ არის ყველა პლატფორმაზე უნდა იყოს წარმატებული. TikTok-ზე დავდოთ ვიდეო. ზუსტად 2-3 დღეში ხონდა უკვე მილიონობით ნახვა. დღეს არის უკვე 3 მილიონზე. ზაა. შევიფეროთ. გოგოების დუეტი წარმატებული და გოგოების დუეტი ვარ შეგვიძლია ვთქვა. იცი რა, კი. მიღებულია შენი პასუხი, მადლობა. და გოგოების დუეტი დიახაც მომგებიანია, გააჩნდა ხარისხს. ესეთ ამბიციური, მაგრამ რომელია ჩვენი სიმღერა? ანუ რომელი გახდა ყველაზე პოპულარული სოციალურ ქსელში და რომელი მოგწონს ყველაზე მეტად? ესე იგი, ყველაზე პოპულარული გონი სოციალურ ქსელში გახდა ჩვენი ამაღა. ამაღა მე დავლო შენი. იცი რა, ეგ საქართველოს მეტყვი. აი რაღაც დავფრინა. აი. ხო და მოკლედ, ყველაზე პოპულარული გახდა მგონი ეს სარა პერკეტიამო. ეგეც, მაგის გამო იტალიაში წავედი. ყველაზე მეტი ნახვა აქვს სარა პერკეტიამოს. კი, მეც აგრე მგონი. ხო, მაგრამ ეს სოციალურ ფსელში შევამოწმოთ. სხვა ჩვენ ჩვენი ფორტუნაც უნდა აღნიშნოთ, რომ ყველა ჩვენ სიმღერას აზიარებდა და წერდა. კი, ყველა დადებიდან სამწუთში უკვე უდოდეს და ძალიან მიხარდა ყველა ჩვენი ფორტუნა. კიდე გონია რომ და აქ არის გონი შემდეგი კითხვა, არის რომელი გვიყვარს ყველაზე მეტად? ხო. აი ეგ ყველა. მაგრამ რომელი გვიყვარს? შენი კითხვაა ჩემი. ხოდა გამოვიცნო რომელი გვიყვარს. ხა და განსაკუთრებულად. მოკლედ, ვიცით ჩახვევა, რომ ჩავწერთ ხოლმე 27 ჯერ უნდა მოусმინოთ დღეში, რაღაცა მე რა გბეზერდება და დიდად მე მგონი აღარ გვიყვარს ასეთი, მაგრამ არა. ყველაზე მეტად მე მგონია, რომ ყველაზე მეტად ამოდი ყველა რა. არა, ყველაზე მეტად მე მიყვარს თუ იმას ამბრასაც მე. ყველაზე მეტად მე მიყვარს. და დავა თქვენ. არა, შეიძლება გამოიცხა. მე რა? მოდი ვთქვათ და დაიქნება 3 2 1 ჩუმად ვთქვი. არა, არა, ნატრეს ხა? არა. კაი, ნუ მოკლედ ბევრი არა ფავორიტი. კაი, მოდი ყველა იყოს. ხო, ფავორიტი იყოს ყველა. კაი, გასაგებია. და მიგებია. კი, ხო, კითხები. კაი. ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა რომ საყვარელი ადამიანი ყავს. აჰა. და შეგიძლია მოგვიყო მის შესახე, როგორ მოახერხა შენი გულის მოგება. მიხედავთ რომ მე ზედმიწევნით კარგი ვიცი ეს ყველაფერი. მოდი თავიდან მომიყევეთ, მაინტერესებს რას. იცი რა არის? აა რაღაცებს არ მოუყვები ახლა რაღაც ყველაფერი. რაღაცა მგონია რომ ძალიან ბევრი ცუდი თვალია და ავი თვალია და
აღიარე, ჩვენ დავიწყოთ ეს, აი განვიხილოთ ეს კითხვა. კაი, წუნია ვარ რას ნიშნავს? ანუ შენ ხო ძალიან კარგად იცი რომ არ გამოჩენილო სათანადო ადამიანი, რომ ანუ ხო მე წუნია ხარ? აი რატო ვარ? აი წიკი. აი ვინ დავიწუნე დაუწუნებელი? სახელი თქვა. მე საკმაოდ მეტყვი. და შენი მოსაწონი ბიჭის პოვნა ძალიან რთულია. ეს შენ თქვი ერთ-ერთ ინტერვიუში. კი, და რთულია რა? კი. ანუ და მოყოფილებდე შენს კრიტერიუმებს და კითხვა. აბა. თუ შეიძლება გითხარი ის თავი კრიტერიუმები? აა, ასე მამაკაცი უნდა აკმაყოფილებდეს შენთვის. ესე იგი, ესე რო გითხრა ჩემო მარია, ჩემო კარგო ადამიანო, ესე რო გითხრა რომ მე რაღაც კონკრეტული კრიტერიუმები მაქვს ესე ჩამოწერილი, რომელსაც ესე ზედმიწევნით ესე პირდაპირ გეტყვი. არ მაქვს. მაგრამ რაც თავარია. იუმორის გწნობა. ამაში თახვდები ჩემს და მეც მე მახსოვს ერთ-ერთ ინტერვიუში. ხო, მე რომ იუმორის გწნობა ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანისთვის და მეორე მთავარი და არა, ჯერ მეორე მთავარი, სამს ვიტყვი. მეორე მთავარი არის ის, რომ მას დისკომფორტს არ უნდა უქმნიდეს ჩვენი ცხოვრების სტილი, რომ შეიძლება უცბად რაღაც 11 საათზე გავიქცეთ რეპეტიციაზე, 12 საათზე კონცერტი გქონდეს, სადღაც გავფრინდეთ, ჩამოფრინდეთ და ასე შემდეგ. ეს ჩვენი ცხოვრების სტილი მას დისკომფორტს არ უნდა უქმნიდეს. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. ხო. და მესამე, რაც არ უნდა თქვან, გარეგნობა. იმიტომ რომ პირველი ჭამს თვალი, რა. მესამე რატო თქვი აქ თუ პირველი თვალი ჭამს? პირველი რა გეთქვა? ანუ ეს მივხვდი როგორც გამახსენდა, ხო და პირველი ჭამს თვალი და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის გარეგნობას, იმიტომ რომ სანამ გავიცნობ და მის შინაგან სამყაროს შევიყვარებ. მანამდე მე ის უნდა მიყვანე მაგ დღე. გთხო? მე ის უნდა შევიყვარდეს მისი გარეგნობით. აი მისი გარეგნობით უნდა შეგეპარდეს. ხო, ჯერ თავიდან და შემიყვარდეს. ერთი დანახო სიყვარულს გჯერა? ერთი ნახვით? არა. აბა, აი როგორ უნდა შეგეპარდეს ერთი დანახვით? გოგო, არა, ერთი დანახვით კი არა, ჩემ და შემიყვარდეს. ერთი თუ არა, ვერ გამიგე. ერთი ნახვით სიყვარულის? მე მჯერა. მეც მჯერა ალბათ. შემდეგი შეხარ. ხო, მიყურე ხა, მიყურე ბერდები. აი, მე უნდა 24 წლის. ნუ და აი ხო, შენ უკვე უნდა გათხოვილიყო. აი, შემდეგი. კარგ ფორმაში რომ იყო. ამისთვის რამეზე გიწევს უარის თქვა. არა. ანუ აი მარცხოვნების ყოფა ადამიანი ვარ ხო, არ შემიძლია რომ აი რაღაცა სწორკვებაზე ვიყო. აი რაღაცა არ ჭამო, ანუ ხო მაგას გულისხმობ კარგ ფორმაში ყოფნაზე. კი, კი, მართლა. არ შემიძლია, რომ ერთადერთი ვარჯიში ძალიან მეყვარს და მაგაში გავმართლა ცხოვრებაში. სულ ვარჯიშობ, ანუ მართლა არ არსებობს, რომ რაღაცა კვირა ჩავარგდო ვარჯიში. ამიტომ სერიოზულად. აი ეგ ალბათ რა და გენეტიკაც ძალიან მნიშვნელოვანია, გენეტიკა მგონია რომ პირველია, იმიტომ რომ დეიდა ჩემი ახლა მაგალითად რომელსაც ყავს ორი შვილი და გააჩინა 2-5 კილოგრამიანი ბავშვები, აი მართლა, ოღონდ არა, აი ჩემზე გამხდარი. ამ კითხვას არ შემიძლია არ მოვაყოლო, ერთი ძალიან პატარა ისტორია, რომელიც მე პირადად რომ ახსენდება, ყოველთვის ძალიან მეცინება. მოკლედ მე და მარიამი ვარჯიშობდით, ვარჯიშიდან გამოვედით და ვართ აი როგორი გამოპრანჭულებით, აი რაღაც ქუსლებით, წითელი პომადით და კონცერტზე მივდივართ. და იქვე მოვემზადეთ და გამოვდივართ, ძალიან გშია. ძალიან გშია და ზუსტად ამ სპორტ დარბაზის გვერდით არის ერთი გემრიელესი დაწესებულება, დიახ, შევედით იქ და ნუ ვართ რაღაც ყურადღების ცენტრში. ახლა მამაკაცებისგან აქეთ გვიზის რაღაცა ორი, აქეთ სამი და დავსხედით და ნუ ახლა რას შევუკვეთავთ, ხო?
ჯონჯოლი ლობიო. ჯონჯოლი და ლობიო მე შევკვეთ. ამან ჭიხირთ. ხანუ მოკლე ძალიან ჭამელი გოგოები რა. კომპლიმენტს გურჩევნია ხენკალი. ნამდვილად. და ჭიხირთ მე და ლობიო. კი მართლა ძალიან გემრიელს მივირჩით და ის მამაკაცები რაღაცნაირად მე. ცოტა აი. ხო, მე რა, რაღაც ყოველთვისაც აღარ. ცოტა ლაითად ჭამეთ. ეს არ გიყურებ. რაღაც ეგონათ ცეზარი და რაღაც. ხო, არა, ნუ მოკლე ჩემი კითხვა იყო ეს. კი. უარს ვერაფერზე ვერ მიწახე. კი. რაც მინდა ყოველთვის მინდა და ჭამდა. ხა და გაგიმართლა რომ გენეტიკაც გაქვს. მადლობა ღმერთს, ხო, მადლობა ღმერთს. როგორი რეაქცია გაქვს ხოლმე ჭორებზე? დავიწყოთ ან ჩავშლი. ჩავშლი. იცი რა, მიუხედავად იმისა, რომ მე არ მახსენდება რაღაც ჩემზე და შენზე რაღაც ისეთი ჭორი, რომელიც ხო, გულს გვატკენდა, თანდა დაიმსახურო მგონია რა, ეგეთი რაღაც რომ გავცელდეს შენზე. და მგონია რომ ჩვენ არ დაგვიმსახურებია და დიდი მადლობა ჩვენ თავებს ამისთვის. აი, ანუ რომელიმეზე არ გაბრაზებულ ხარ ან რაღაცა. ხო, ჯერ რაღაც ცუდი ჭორი. მე მაქვს ერთი ჭორი მაგალითად. აბა. რომელი? მაგალითად ერთხელ ამბობდნენ რომ შენი ალბომი ძალიან მდიდარია თაყვანის მცემლობა და აფინანსა ასეთ ჭორებზე გეცინება თუ ცდილობ ყველა გზით გაგაბრაზებას. ესე იგი, ეგ ჭორი მახსოვს და დაიწერა ძალიან არასწორი ინფორმაცია, რომ მე პირველი სოლო ალბომი და სოლო კონცერტი და მის სპონსორად შემა თაყვანის მცემლობა. ეს მართალია არ არის მეგობრებო. იმ სტატიაში სხვათა შორის, რომელშიც ეს დაიწერა, მე ცოტა უსიამოვნება მქონდა რედაქტორთან ამის გამო, მაგრამ ვერ ამოვიღებთ ტირაჟიდან ეს მითხრა. და საბოლოო ჯამში სტორი პასუხი იყო ის, რომ ეს ჩემი სოლო ალბომი და სოლო კონცერტი დაასპონსორა სპონსორმა ადამიანმა, რომელიც ასევე ბევრ სხვა ძალიან ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებს ასპონსორებს და ამიტომ ეს არის სიმართლე, მეგობრებო. სიმართლე არის, ნუცას ახსნელი, ხო, და კონკრეტულად. კი, კი, ეს არის სიმართლე, რაც მე ვთქვი. და არა ის, რომ ვიღაც თაყვანის ცემელმა დამიფინანსა სოლო ალბომი, ეს ძალიან უხერხულია. ოკეი. ჩემი აზრით. რამდენიმე წლის წინ სასურველი საპატარი ძლოს. ტიტული მოგენიჭა. როდის? ესე იგი, ერთ-ერთ გადაცემაში მივდივარ, ეს ისტორია თუ დამოყვერო. ერთ-ერთ გადაცემაში მივდივარ სტუმრად, უბრალოდ, არ ვიცი თემა, რის გამო მივდივარ მართლა ოღონდ და თან მეუბნებიან რომ ცოტა გამოიპრანჭა შენ ხა ოკი სადაც გამოიპრანჭა მე ცოტა განსაკუთრებულად გამოიპრანჭა ხო ის რაღაცა კარგია ხა აი ნაკურ კარგად მიცნობს და უბრალოდ გამოიპრანჭა და მივდივარ ახლა მივხვდი რომ ეს გადაცემა არის წლის რაღაც ტიტულებზე რომ ადამიანებს გადაცემენ ტიტულებს და ჩვენ აცხადებენ უცბად მე ეგეც არ ვიცი როდის მაცხადებენ შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ და მან გამოიმარჯვა ნომინაციაში წლის სასურველი სარძლო თან მე ვიყურები გვერდი აქეთ-იქით. ხა, სასურველი საერთოდ. ეგრელი ხარ. ა. მომღერალი. რითი დაიწყო? რითი დაიწყო? ოქო. მომღერალი ხარ. კიდე რომ შეძლოს. ნუ საპატარო ზოლს ისე გაკეთება შენი ასო. ა, სასურველს. იცი რა, გონია რომ რაღაც ესეთი კონკრეტულის არ მაქვს ამის გაკეთება, აუცილებლად თუ არ შეუძლია ის მე სასურველი არ არის, მაგრამ მაგრამ იცით რა, მე მგონია რომ აი გოგოები რო არიან, რომ აუ კვერცხის შეწყვეტს არ ვიცი და რაღაც ამობენ. აი ეგეთი გოგოების არ, აი მგონია რაღაც ელემენტარული და შეგეძლო სამზარეულოში რაღაცაც რა, ანუ ელემენტარული ვიცი ანუ, იმიტომ რომ ნუ აი პრინცესებივით ზრდიან. ეგრე მეც გავიზარდე პრინცესებივით და შენც გაგზარდეს რა ცხოვრებაში ან რაღაც არ გვიწევდა. ნუ სურვილი უნდა გქონდეს რა რაღაცა მინიმალური. კი, შენ თვითონაც ხო უნდა გქონდეს. ღომს უნდა აკეთებდეს რა ნორმალურს მაინც. სადღაც რო თქვი რამე წუთი უნდა? ხო, ჩეკ, ნუ იხსენე. ეს იყავი სადღაც გადაცემაში თქვა რა ღომის გაკეთებას უნდა 15 წუთია და 15. აი კომენტარებში წერდნენ, ნუ წაი, კაი გოგო ხარ, მაგრამ ღომი 15 წუთი არ აკეთე. მე სადღაც აი ბავშვობაში მახსოვს ეგეც საიდანღაც მაქვს ჩარჩენილი, მე კი არ მომიგონია. ჩარჩა რომ ვიღაცამ თქვა რომ უნდა გამორთო. ხო. მართლა გამომდის ღომი შეკეთება? მართლა? ღომი ხარჩო, ელარჯი, გებჟალი, ომომშით. ძალიან კარგი კითხვების გამო უნდა დაგასაჩუქრო. მეც, ცი. აა, მაგრამ კითხვა მაქვს, ისე არ დაგასაჩუქრო. ხო, მეც. და სხვა შეიძლება ორი საჩუქარი მაქვს შენთვის. ხო, ეს ჯერ დაიწე შევიდე. კაი, ეს ბოლოს. ჩემი კითხვა არის, შენ თუ ამ კითხვაზე პასუხს სწორად გამცემ, მაშინ გაჩუქებ ორბი ჰოტელში, ბათუმში, ჩვენ საყვარელ ბათუმში. ბათუმში გავიცანეთ ერთმანეთს. ხო.
როგორ შეყვარებულა პირველად ცოტაში კი უნდა გადმოგცე ხაცა რომანტიული ხამე ოფისში შენთან ერთად შეგიძლია შენთან კარგი მოკლედ ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში რა არის ოცეილის სლოგანი ну радგან ოცეილზე საუბრობთ აუცილებლად ერთი სიტყვა იქნება დაზოგო სწორი ჭკვიანი. აი ჯახმარი, ნუ შეგწოდი. დაზოგო ჭკვიანი. ხა, რა თქმა უნდა. ეს სლოგანი და აი მადლობა, ნამდვილად შეგწონეს. მადლობა. ეხლა თქვენთვის მაქვს საჩუქარი კიდე მეც ორბიში, ბათუმში. დიახ. იგივე ნომერი ორ სტუმარს ერთი ღამით. და შენთვის არის ესეთი კითხვა. ესეთი კითხვა. აა. რამდენი ფერია ჰოცეილის ლოგოზე? ვიცი. შვიდი, ჩემი საყვარელი ციფრია თან ასევე. სწორია, ეს ჩენგა. ძალიან დიდი მადლობა, მარიამ, დიდი მადლობა. და თავარი საჩუქარი. სადაც ვართ ხო ძალიან ლამაზი ადგილია. დიახ, ჩვენ ვართ სამეფო მეფის ქალაქში. ხო და ეს ერთი ღამე შენ ჩენგა. მართლა იგივე შემიძლია გადაგდეს. მართლა. აბა ძერადგან ორივეს გქ აქ ერთად ვერ წამოვალ და უხცები წამოვალ. ეი, ძალიან არის პრობლემა. თან ვიცი რომ აუზიც იქნება ძალიან მალე და ერთს მოქვს. ხოდა ჩამოვიდეთ ერთად და დავისვენეთ ამ სალათზე და ამ ქოვშიც დავაგემოვნოთ ჩვენი უგემრიელესი ღვინო. თან შენ იცოდი რა ქოვში ყველა ღვინო მშრალია? აუცილებლად. ეი, ვიცოდი. ხოდა ჩვენ გაგვიმარჯოს და გაუმარჯოს ჩვენს ფორტუნას. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. იმედია რაღაცა წამყვანობა კარგად შევითავსეთ და კარგად დავისვით ერთმანეთს კითხვებით. თუ რამე გაინტერესებს, კიდე მოიწერეთ პირადში და ან ინსტაგრამზე ან ფეისბუქზე. არა, ანუ ძალიან დიდი მადლობა მართლა ფორტუნას, იმიტომ რომ ეს რუბრიკა ძალიან მიყვარს. ვარსკვლავური დუეტი და მოკლედ ძალიან გვიხარია მგონია რომ მოყურებელიც და მსმენელიც გაერთობა და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.